არა მხოლოდ ძალადობა, ფიზიკური დარბევის შემდეგ პოლიცია მოციივნისის საქმეები სამართლებრივადაც გააყალბა. ყველაზე მარტივი მაგალითები უკვე გამოაშკარავდა ასობით აქტივისტი, რომლებსაც ჯერ სცემეს და შემდეგ საპატიმროში ჩააგდეს, ხმამაღლა ადასტურებს, რომ მათი დაკავების ოქმებში ტყუილი წერია. უფრო მეტიც, ამ საბუთებში ერთნაირი ერთი დოკუმენტიდან მეორეში კოპირებით გადატანილი ტექსტებია და ეს ყველაფერი არ არის. პოლიცია 21 ივნისის დილას ხინკლის სახლიდან გამოსულებსაც კი აპატიმრებდა და სამართალდამცველების სიცრუეს ვიდეო მტკიცებულებებით ადასტურებს. მაგალითად, დარბევის ერთ-ერთი სიმბოლური კადრი, რომლის მთავარ გმირს ოქმში არარეალური ფაქტები ჩაუწერეს. პროტესტის ნიშნად დავჯექი მათ წინ, როცა გაჩერებულები იყვნენ. მე უკვე შემათრია შიგნით, ეჩოთი და მაშინ უკვე დამაკავეს. სვანი მაისურიანი, მამაკაცი ცნობილი კადრიდან, ეს ვანო სურგლაძეა. 20 ივნისის ღამით მის დაკავებას პირდაპირ ეთერში მთელმა საქართველომ უყურა. კურიერის კადრებში კარგად ჩანს, რომ ის რუსთაველის გამზირზე სპეცრაზმის კორდონმა შეიტყია. თუმცა სხირტლაძე ამბობს, რომ პოლიციამ ფაქტები გააყალბა და სასამართლოში საქმის სულ სხვა ვერსიაც წარადგინა. სამართალდამცველები ამტკიცებენ, რომ ის პარლამენტის კიბეებზე მაშინ აიყვანეს, როდესაც პოლიციას წინააღმდეგობას უწევდა და აგინებდა. რანძვაგინებო რომ დომოდა, შევიგინებოდი კიდეც იქ, მაგრამ არ ყოფილა და იმიტომ არ ყოფილა, რომ მე თვითონ არ მინდოდა ესეთი რაღაცა გამეკეთებინა და ასეთ რაღაცას, როცა მე არ მინდა აქეთ მაბრალებენ, შეურაცხყოფელია ჩემთვის. გარდა იმისა, რომ ბრალდებაში მიწერია. ჩემი კადრები თითქმის ძალიან ბევრმა ნახა და მე დამაკავეს ქუჩაზე და არა კიბეებზე პარლამენტის წინ. პარლამენტის წინ ჩხუბობდი. არ ვემორჩილებოდი მათ კანონიერ მოთხოვნას, ვილანძღებოდი და იქ დამაკავეს. სხირტლაძე ერთადერთი არ არის, ვინც პოლიციას ფაქტების გაყალბებასა და ცრუჩვენებების მიცემაში ადანაშაულებს. გასამართლებული დემონსტრანტების ნაწილი ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები მათ პროცესებზე გამოგონილ ისტორიებს ყვებოდნენ. თითქოს ბრალდებულები მათ დააკავეს. აქციის მონაწილეებს კი ეს პოლიციელები მანამდე თვალით ნანახიც არ ჰყავდათ. როგორც კი შევედით პოლიციის ეზოში, ესე იგი ერთი ადამიანი რო ჩამოდიოდა ავტობუსიდან, ეზოშივე ხვდებოდა მეწყვილე გამომძიებელი და ესე დაწყვილდით ყველა ერთად, შევედით პოლიციის შენობაში, დიდი სივრცე არის, ბევრი მაგიდები, სადაც ყველანი გავთავსდით და ამ 30-მა დამკავებელმა ბჭყალებში ამოიღეს დოკუმენტი და დაწერეს პატაკი თავისი უფროსის სახელზე, რომ მე ამა და ამან დავაკავე კონსტანტინე იოსელიანი. მე პოლიციელს მიუთითე კიდევაც, რომ ხო ხვდები ხარ, რას ჩადიხარ და რასაც აკეთებ, ეს არის ჩვეულებრივი სისხლის სამართლის დანაშაული მეთქი და ნუ მრავალ მნიშვნელოვნად შემომხედა, გაიღიმა და გააგრძელა თავისი საქმის კეთება. ეს იყო გაყალბება ყველა იმ მოქმედების, რომელიც იმ ღამეს ხდებოდა. შეიძლება ერთი-ორი ადამიანის შემთხვევაში რამე რეალობასთან ამას საქმე ქონოდა, მაგრამ ჩემს გარშემო ყოველ შემთხვევაში, ჩემს გარშემო უმრავლესობასთან მიმართებაში ეს იყო ჩვეულებრივი სისხლის სამართლის დანაშაული. შესაბამისად, მე მგონია, რომ ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, იმიტომ რომ ჩვენ დავფიქრდეთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ საერთო სისტემის რეფორმა დაიწყოთ. იმას, რომ ათობით დაკავებულის შესახებ სამართალდამცველების მიერ შედგენილი ოფიციალური დოკუმენტები ერთმანეთისგან ბევრით არაფრით განსხვავდებოდა, ადასტურებენ უფლებადამცველებიც. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში, რომელიც 70-ზე მეტი დემონსტრანტის უფლებებს იცავს, აცხადებენ, რომ მათი გასამართლების პროცესს სამართალთან საერთო არ ჰქონია და ეს უბრალოდ სადამსჯელო ოპერაცია იყო. მაგალითად, ჩვენ მქონდა საქმე აპელაციაში, სადაც პრაქტიკულად დაახლოებით 7 პოლიციელი იყო წარმოდგენილი სასამართლოს ხდომას და არც ერთი მათგანი არ იყო კონკრეტული პირის დამკავებელი. ანუ ისინი რას აკეთებდნენ იქ ის პოლიციელები, აბსოლუტურად წარმოუდგენელი ამ თემაზე მსჯელობა. ბუნებრივი, როცა ვლაპარაკობთ სამართალდამცველის ჩადენაზე, ხარისხზე, სიმძიმეზე, ან ფაქტის არსებობა არ არსებობაზე, უნდა ილაპარაკოს იმ პოლიციელმა, ვინც იქ იყო და ვინც დააკავა და ვინც დაადასტურებს, რომ ეს ნამდვილად მოხდა. ამის სანაცვლოდ სასამართლო იხილავდა შემდგომ საქმეებს მხოლოდ პოლიციელების ჩვენებით, მათ შორის პოლიციელები, რომელიც საერთოდ არ ყოფილან იქ. სულხან სალაძე ყვება, რომ საიალ დაცვის ქვეშ არიან ისეთებიც, ვინც ციხეში მხოლოდ იმიტომ აღმოჩნდა, რომ 20 ივნისის ღამეს რუსთაველზე მდებარე ხინკლის სახლში და სხვადასხვა რესტორნებში იმყოფებოდნენ. იქედან გამოსულები კი პოლიციის ხელში აღმოჩნდნენ. ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც პირებს აკავებდნენ სახაჭაპურეებიდან გამოსულს, მაგალითად, როდესაც პირების დაკავება ხდებოდა ისეთ ადგილებშიც, ადამიანები ცხოვრობენ უბრალოდ. მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო სასამართლო განხილვის და სამართლიანი განხილვის მინიმალური სტანდარტიც კი, რაც ჩვენ სასამართლოში ვნახეთ. ეს იყო რაღაცა ბეჭდის დასმა იმ ოქმებზე, რომელიც პოლიციელებმა წარადგინეს სასამართლოში და შემდეგ ვნახეთ ერთგვარი გათამაშება სააპელაციო სასამართლოში, როდესაც სააპელაციო სასამართლო მართალია მოუხსნა პატიმრობები ადამიანებს, მაგრამ ვერ გაბედა ეთქვა, რომ მათი ნაწილი მაინც საერთოდ სამართალდამღობის ჩამდენი არ იყო.
გასამართლებული დემონსტრანტების ნაწილი, ვინც მიიჩნევს, რომ სამართალდამცველებმა მისი უფლებები დაარღვიეს, სამართლებრივ დავაზე უარს ამბობს. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ ნაწილი მზად არის უფლებების აღდგენისთვის იბრძოლოს და სახელმწიფოს პასუხი მოსთხოვოს. მათ შორის არიან ისეთებიც, ვინც ფაქტების გაყალბების გარდა პოლიციას ფიზიკურ ანგარიშწორებასა და ღირსების შელახვაში ადანაშაულებს. Да, протестис მე 12 დღე